შემდეგ აგიტაციის შეფასებები, რომ კოალიცია ქართული ოცნება იწყებს რეგიონულ კონფერენციებს, გადახალისებას, ორგანიზაციების დახმარების შერჩევას, აი ეს კონკრეტულ საჩემო სამსაც, მაგრამ ეს კეთება არა კოალიციის სახელით, არამედ ქართული ოცნების სახელით და ანუ რესპუბლიკელები ცალკე არიან თუ როგორ უნდა გაიგოთ მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მინდა გითხრათ, რომ ეს განცხადება არის რეალური პარტიული განცხადება და რა თქმა უნდა ქართულ ოცნებას აქვს ალბათ საკუთარი გეგმები 2016 წლის არჩევნებისთვის, როგორ გაძლიერდეს როგორც პარტია, თუმცა ეს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს იმას, რომ პარტიული აქტივობა არ არის თავსებათი კოალიციურ აქტივობასთან. რესპუბლიკური პარტია ძალიან დიდი ხანია და მისი თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე მუდმივ რეჟიმში და საკუთარ რეგიონულ რესპუბლიკური პარტიის რეგიონულ ოფისებში ხვდება მის აქტივს და ასე შემდეგ და ქართული ოცნება თუ ეხლა იწყებს მივესალმებით, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ეს პარტიის გადასაწყვეტი საკითხია და ეს მათი აქტივობა, მაგრამ ამას არავითარი კავშირი ასე ვთქვათ კოალიციურ აქტივობასთან ნამდვილად არ აქვს. და მომავალ საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით, სამთავრობო გამოყოფილი რესპუბლიკელები კოალიციის იყო, ამაზე არაერთხელ საუბარი, კოალიციის შიგნით მოიაზრებიან თუ კოალიციის გარეთ. დიახ, ამაზე შემიძლია გავცე ესეთი პასუხი. რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკურ დივანმა და ფრაქცია რესპუბლიკელების თავმჯდომარემ დავით ბერძენიშვილმა თქვა ასეთი რამ, რომ ის მისი პარტია და ხათუნა სამნიძეც ჩვენი თავმჯდომარეც ისინი ჩვენი პარტია ერთისიტუტ არაპირებს დამოუკიდებლად მოქმედებას 2016 წლის არჩევნებისთვის, იმიტომ რომ არ არსებობს ვითარება, რამაც შეიძლება ეს გამოიწვიოს. ყოველ შემთხვევაში დღევანდელი ვითარება ნამდვილად ასეთი. დიახ, ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თემა და ასე ვქოთ ამ ხელისუფლების საქმიანობის პერიოდში, იმიტომ რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს და უსაფრთხოების სამსახურის ერთმანეთისგან გამიჯვნით დაიწყო ასე ვქოთ ძალოვანი სისტემების რეფორმა. მთავარი აქ არის ის, რომ საკანონმდებლო დონეზე და საკანონმდებლო საფუძველი არსებობს იმისი, რომ რეალურად დამოუკიდებელი და დეპოლიტიზირებული უსაფრთხოების სამსახური არსებობდეს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ბევრი რამ უკვე არის ამ სამსახურის უფროსზე, ბატონ ვახტანგ გომელაურზე დამოუკიდებელი. ერთი საკითხი, რომელიც სესიაზეც გავახმოვანეთ და მე ვთვლი, რომ ძალზემ მნიშვნელოვანია, პირველი და გაპირველი გამჭვირვალობისკენ გადადგმული პირველი ნაბიჯი უნდა იყოს ის, რომ მაგალითად უსაფრთხოების სამსახურმა განაცხადოს ODR-ების განთავისუფლების შესახებ და რამდენი ODR იქნა განთავისუფლებული, ეგრეთ წოდებული ODR-ი, თქვათ უსაფრთხოების სამსახურის შექმნის შემდეგ, რადგან უკვე კანონი ამ ადამიანების დასაქმების შესაძლებლობას არ იძლევა. მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი, რომ ეს არის მხოლოდ ერთი ნაწილი, თქვათ რეფორმის, იმიტომ რომ საქართველოს პარლამენტი იხილავს პროკურატურის შესახებ კანონს, სადაც პროკურორიც უნდა გახდეს, ასე ვთქვათ, პოლიტიკურად ნეიტრალური და ანგარიშვალდებული პირი, მთავარი პროკურორი. დღეს წარმოდგენილი ინიციატივა გულისხმობს მთავარი პროკურორის დანიშნვის პროცესში მაქსიმალურ მონაწილეობას, თუმცა მე ვფიქრობ, რომ აღნიშნული კანონპროექტი გასაძლიერებელია იმ თვალსაზრისით, რომ მინიმუმამდე უნდა იქნეს დაყვანილი აღმასრულებელი ხელისუფლების მთავრობის მონაწილეობა ამ პროცესში და ასევე გაცილებით უფრო მკაფიო დებულებები უნდა ჩაიწეროს მთავარი პროკურორის ანგარიშვალდებულებასთან დაკავშირებით, ასევე ინფორმაციის მიწოდებასთან დაკავშირებით, რაც ეხება საპარლამენტო კონტროლს და პარლამენტის წევრის მიერ დასმულ შეკითხვებს, იმიტომ რომ ეს სფერო იყოს სრულად დახურული და მინიმალური სტანდარტები გამჭვირვალობის აქაც უნდა იქნეს გათვალისწინებული. ამ პირობების შემთხვევაში ესეც იქნება მეორე ძალზე წარმატებული ნაბიჯი საქართველოს ხელისუფლების მიერ განხორციელებული. მე ვფიქრობ, რომ ამ რეფორმებმა საფუძველი უნდა დაუდოს იმას, რომ საქართველოში დამთავრდება და დასრულდება ასე ვთქვათ ძალოვანი უწყებების მიერ ქვეყნის მართვა, რასაც ყველა წინა ხელისუფლების პირობებში ჰქონდა ადგილი. და ჩვენ ამას შევძლებთ სამოქალაქო საზოგადოების მოქალაქეების აქტიური მხარდაჭერის ფონზე. ქალაქ პროკურატურის მიმართულებით გაგებული რეფორმები დაიწყო, რომელიც პარლამენტში შემოსული, ითვალისწინებს ახალი წესით მთავარი პროკურორის არჩევას, რაც უნდა დაიწყოს იმ მომენტიდან, როდესაც კანონი ამოქმედდება. მართალია, პერსონალურ ცვლილებაზე და პირობებზე არ არის საუბარი, თუმცა უნდა დადოთ თუ არა, რომ ახალი წესით
პერსონალურად ახალი კანდიდატურა იქნება წარმოდგენილი და არ იქნება ის უკვე მე ვფიქრობ, რომ ერთმანეთს უნდა გავმიჯნოთ სისტემური რეფორმები და პერსონალური გადაწყვეტილებები. რა თქმა უნდა, როდესაც სისტემური რეფორმას ახორციელებ, ამ სისტემური რეფორმის, ასე ვთქვათ, სრულყოფილად შესრულებაზე პასუხისმგებელი უკვე ის პერსონა, რომელიც მოდის სათავეში. მაგრამ ამ წუთის მდგომარეობით პერსონაზე ვინ იქნება მთავარი პროკურორი, საუბარი არ არის, იმიტომ რომ ამ პროცესში და ვერც იქნება ამ წუთას, იმიტომ რომ ამ პროცესში უკვე მონაწილეობას მიიღებს საპროკურორო საბჭო, რომელიც არის კოლეგიური ორგანო და შესაბამისად ეს ვერ იქნება ერთპიროვნული გადაწყვეტილების შედეგი. ამიტომ შეუძლებელია დღეს ჩვენ პერსონებზე ვილაპარაკოთ, ვინ იქნება და ვინ არა. დიახ, პირველად ვერსიაში წარმოგენი უნდა ყოფილიყო იუსტიციის მინისტრი და ის წარადგენდა ერთ კანდიდატურას, მაგრამ ეხლა იუსტიციის მინისტრი უკვე შეცვლილ ვარიანტში, იუსტიციის მინისტრი წარადგენს არანაკლებს ამ კანდიდატურას საპროკურორო საბჭოსთვის. მაგრამ თავისთავად მხოლოდ წარდგენა არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ საპროკურორო საბჭო შეუძლია უარი თქოს ამ კანდიდატზე, ასევე შემდგომ ფილტრი არის პარლამენტი, რომელსაც შეუძლია უარი თქოს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ პროცესი გაცილებით უფრო გამჭვირვალე ხდება და კანდიდატის დასახელება არ იქნება მარტივი. კანდიდატს ასევე აქვს კანონმდებლობის წაყენებული მოთხოვნები, რომელთაც მას უნდა ქონდეს 10 წლიანი სამუშაო გამოცდილება, შესაბამისი პროფესია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით, ნებისმიერ შემთხვევაში ეს კანონი იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი იმისათვის, რომ ყავდეს, ასე ვთქვათ, პროფესიონალი და საზოგადოების და პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებული მთავარი პროკურორი, მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ კანონი საჭიროებს მნიშვნელოვან დახვეწას დამატებითი გამჭვირვალობის დამატებითი სტანდარტების გათვალისწინების მიზნით. და საჯარო სამსახურის რეფორმაც არის ერთ-ერთი ნაწილი, რომელიც არის, ვთქვათ, დაგეგმილი მიმდინარე კერძო გადამზადებებზეა საუბარი, ტრენინგებზეა საუბარი, ელემენტარულ საწესებზე, რასაც ასევე არაერთგვაროვანი შეფასება მოყვა, ვთქვათ, საჯარო მომხრეები, რომლებიც უკვე არიან თანამდებობებზე, საბაზისო მომზადება რატო უნდა ჭირდებოდეს. დიახ, ამაზე იყო საუბარი, მაგრამ კონცეფცია საჯარო სამსახურის, რაც არის წარმოდგენილი, არის შემდეგი. ანუ ახალმა სისტემამ უნდა შექმნას არსებულ ბიუროკრატიაში ქვევიდან დაწყებისა და დაწინაურების შესაძლებლობები. ამიტომ ეს კანონი ითვალისწინებს ესეთ რამეს, რომ ტარდება შიდა კონკურსები და გარედან მოსული ადამიანი შიგნით არსებულ კარგ, ასე ვთქვათ, კანდიდატს ვერ წაართმევს ადგილს. ეს თითქოს ერთი შეხედვით გარედან დახურული სისტემაა, მაგრამ ეს ქმნის განცდას და უნდა შექმნას არამარტო განცდა, არამედ გარანტიები იმისა, რომ საჯარო სამსახურში, ვთქვათ, მეოთხე რანგიდან მისულ ადამიანს აქვს შესაძლებლობა, რომ ავიდეს პირველ რანგამდე. ანუ დაწინაურების, სისტემურად დაწინაურების, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებს იძლევა, ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი სისტემური რეფორმა. დღეს მაგალითად თამარ კორძაია თუ არის თავარი სპეციალისტი, მას შიგნითვე დაწინაურების მეტი შანსი უნდა ჰქონდეს და გარედან მოსულმა ადამიანმა ეს ადგილი არ უნდა წართოს. მე ვფიქრობ, რომ ამას თუ სწორად შევხედავთ, ეს არის ძალიან კარგი მიდგომა. ასევე მნიშვნელოვანი რაც არის ამ რეფორმის ფარგლებში, აუცილებლად გადაწყდება კანონის დონეზე სახელფასო უზრუნველყოფის საკითხები. კანონი განსაზღვრავს საჯარო მოხელებს რამდენი ექნებათ ხელფასი, რამდენი სახელფასო დანამატი და რამდენი პრემია, და ეს ვერ გახდება, ასე ვთქვათ, ინდივიდუალური გადაწყვეტილების საგანი. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია აქ, რომ განსხვავებული მიდგომები იქნეს გათვალისწინებული, რაც არ იყო გათვალისწინებული წარმოდგენილ პროექტში. განსხვავებული მიდგომები იყოს გათვალისწინებული კონსტიტუციურ ორგანოებთან. ეს არის დამოუკიდებელი ორგანოები, მარეგულებელი ორგანოები, ეს არის სახელმწიფო აუდიტის სამსახური, ეს არის ეროვნული ბანკი. ერთიანი, ვთქვათ, მიდგომა ყველა ამ სამსახურის მიმართ შეუძლებელია, იმიტომ რომ მათი საქმიანობის სპეციფიკიდან გამომდინარე შესაძლოა ამ ბიუროკრატიაში სპეციფიკური წესებიც იქნეს გათვალისწინებული. ჩვენ ახლა ზუსტად ამ ეტაპზე ვართ. პირველი მოსმენით მივიღეთ ეს კანონი, მაგრამ მეორე მოსმენის ფარგლებში ჩვენ აუცილებლად იმისათვის, რომ კანონი იყოს გამართული და რეალურად ბიუროკრატია ქვეყანაში სახელისუფლებო იყოს გამართული, აუცილებელია გარკვეული კორექტირებების შეტანა და მე ვფიქრობ, რომ ამისთვის საჯარო სამსახურის ბიუროც არის მზად და მოწადინებული, რომ რაც შეიძლება მე უფრო სრულყოფილი კანონი იქნეს მიღებული. დიახ, საქართველოს პარლამენტი ივლისში ძალიან ინტენსიურად მუშაობდა
ყოველ კვირას ჩვენ ქონდა კვირაში 3 დღე სასესიო დღეები, იმიტომ რომ სწორედ ვიზა ლიბერალიზაციის აღფარგლებში აღებული ვალდებულებები შეგვესრულებინა. ამ წუთის მდგომარეობით საქართველოს პარლამენტი ყველა ის მოთხოვნა, რაც წაგვიყვენეს ჩვენ, შეასრულა და მე ვფიქრობ, რომ დეკემბერში ამ კუთხით საქართველო საკმაოდ გამართული წარსდგება, ვთქვათ, მოთხოვნების შესრულების ნაწილში და ველოდებით კიდევაც დადებით შეფასებას საქართველოს მიერ ვალდებულებების შესრულების შეფასების დროს.